დიდება და მადლობა უფალს ჩოხატაურის ხელოვნების სასახლეში. ჩვენ ვნახეთ ფილმი „ადამ სადახარ“. ასევე მონასტერში, მონასტრის ყველა წევრმა დედაებმა ნახეს ეს ფილმი. ძალიან კმაყოფილები ვართ. ძალიან დიდი მადლობა ფილმისთვის. ჩვენ ვიმოგზაურეთ ათონის წმინდა მთაზე, დოქიარის მონასტერში. გავიცანით მამათა ცხოვრებას, მივიღეთ სულიერი საზრდო და ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. დიდება უფალს. მადლობა ღმერთს.